ესე ეთერში აცინა საახალწო გადაცემა არის 2020 მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და აქვე მივესალმები ჩვენი გადაცემის რიგით პირველ სტუმარს მომღერალი მსახიობი ანდრია გველესიანი გვესტუმრა მსახიობი მომღერალი ხო მოგესალმებით ხო შეთვის ალბათ როგორ ხარ დიდად მნიშვნელობა ხო რა მნიშვნელობა აქვს თავარია რომ ორი ხარ კარგი და თავარი ის არის რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხარ ნამდვილად ხო ის ყოველთვის მიხარი ახალმე სტუმრობა მეთუმეტეს თქვენთან და ყოველთვის რაღაცნაირად სუ პოზიტიურ განწყობაზე ვარ ხოლმე აქედან წასული აქ რომ ხო იცი რა არის ხა სახელწოდებიდან გამომდინარე არ დაიდარდო აბარა არ უნდა იდარდო და როცა ამ სტუდიაში მყოფები მართლაც შეუძლებელია რომ არისო მხიარული არისო პოზიტიური და აი რაღაცა ეს დადებითა და დაიმუხტო მეთუმეტეს მაშინ როდესაც ახალი წელი გვიახლოვდება იცი ამ ინტერესებს არის ახალი წელი შენთვის აი ერთ-ერთი ისეთი გამორჩეული დღესასწაული რომელ დღესასწაულებს გამოარჩევდი და რამდენად გიყვარს ახალი წელი არა ახალი წელი ნამდვილად არა შობა არის ერთადერთი ჩემი აზრით შობა და ანდრიაობაზე გიჟდება კიდე ძალიან რა აი რაღაცნაირად თან ჩემს ესე ვთქვათ მე რო პატარა ვიყავ მაშინ ანდრია ძალიან ცოტა სერქვა რა ვიყავ მე მგონი მხოლოდ მე ხო და ანუ თავიდან რაღაც არ მეყვარდა რა ეს სახელი იმიტომ რომ მარტო რო ვიყავ რაღაც საჩაგრულად გზნობდი თავს და მე რო გავიაზრე რომ კარგია რომ ანუ ერთს ქვია შენს ასაკში ეს სახელი ძალიან შემიყვარდა ზოგადად და რა თქმა უნდა ჩემი წმინდანი და ეხლა სხვათა შორის არის ძალიან პოპულარული სახელი იმიტომ რომ ძირითადად პატარა არის რომლებიც აი ახლა და აი ეს ბოლო 3-4 წელია იბადებიან თითქმის ძალიან ბევრს უკვე ანდრია და აი მეც ხო რო გიწევს ხოლმე ბაღში სადღაც აი პარკებში სიარული ანდრია სულ მგონია რომ ყველა მე მეძახის აი გიჟივით ვიხედები ხოლმე და მე ბავშვი დარბის რა თქმა უნდა იქ რამოდენიმე ანდრია გიორგის ვარ გიორგი როგორც ერქვა ანდრია ხო ეს უკვე დღეს ანდრია კი ბატონო დაგეთახმები ესე იგი გვიყვარს შობა და ანდრიაობა შობა ძალიან მიყვარს და რაღაცნაირად იცი რა არის ძალიან მიყვარს შობა და ძალიან მინდა ასევე რომ აი ევროპაში მაგალითად როგორც არის ხო 25-ში რო ხდება მე შობას აი რაღაც სამზადისი რა თქმა უნდა უფრო მეტად აჭარბებს ხოლმე ყოველთვის შობის ვიდრე ახალი წლის ხო და ჩვენთან ანუ იმდენი ახალი წელი გამოგდის და შემდეგ რა რაღაც ცოტა ხო არეულად არის რა ანუ მე მგონია რომ წესთ პირიქით უნდა იყოს შობას უფრო რაღაცნაირად შობა უფრო უნდა ემზადებოდეთ ალბათ იმიტომ რომ შობა მგონია რომ აი ოჯახური დღესასწაული არის და ყველაზე მეტი სითბო რაც კი არსებობს ადამიანისთვის ფიქრობ რომ შობას უნდა ხდებოდეს ეს ყველაფერი თუმცა შენი არ იყოს მართლა ორი გვაქვს ყველაფერი ეს არის ორი ახალი წელი ორი ბედობა და ასე შემდეგ აი მოდი შევაჯამოთ ჯერ სანამ ტრადიციებზე ვისაუბრებდეთ შევაჯამოთ 2019 წელი როგორი იყო შენთვის პირადად იყო თუ რა სხვა წლებისგან განსხვავებული თუ ისეთი ნორმალური წელი რომელიც არაფრით განსხვავდება სხვა წლებისგან არა ნორმალური წელი მე მგონი ის არასდროს არ მქონია ანუ იმდენად არანორმალურ ამბავში ვარ და პროფესიაში და ამ შემდეგ რომ სუ არის სიახლეები როგორც სამსახიობო სფეროში ასევე მუსიკალურად სუ რაღაც ძიება სუ ახალი შემოთავაზებებია და შესაბამისად ეს წელიც იყო საკმაოდ ვიტყოდი რომ შრომატევადი საკმაოდ დატვირთული და ასევე საკმაოდ წარმატებული ესეც ვიტყოდი ну რა ვიცი რეალურად გამოდის რომ ალბათ ყველაფერი ვქენი მე მგონი კი არ და ახალი კლიპი როგორც ასეთი არ გადამიღია თუმცა ველოდები თუმცა მე როგორც მახსოვს აპირებდი ახალი ვიდეო როგორც გადაღებს იმიტომ ჩვენთან იყავი სტუმრა და აღნიშნა რომ იყო გეგმებში ეცი რა არის აი მანდაც იმდენად იყო გეგმებში რომ ანუ რამოდენიმე საავტორო კუთხით ხო სუ ფიქრობ რომ საავტორო სიმღერები წერო და ვაკეთო ანუ ცოტა აი ორფლანგზე გავიჭერი და ხო იცი ორი კურდღლის მადევარი გამომივიდა იმიტომ რომ ვერ დაუწყვეტა საბოლოო ჯამში რომელი ის თუ ის თუმცა ვფიქრობ მსმენელს და ჩემს ესე ვთქვათ გულშემატკივრებს რომ იანვარში მაქსიმუმ თებერვალში აუცილებლად ნახავენ და იხილავენ ახალ დღესასწაულების შემდეგ ანუ იგეგმება მაგრამ არა პრინციპში არა გატყუებ მქონდა ვიდეო თან ვფიქრობ და ვთვლი რომ საკმაოდ ძალიან კარგი ნამუშევარი ეს იყო ვალენტინობა დღეს ესე დავამთხვიეთ ორი დღით ადრე გადავწყვიტე და აი ძალიან სწრაფ ტემპში ვიმუშავე My Funny Valentine's-ზე გავაკეთე ვიდეო რომელიც არის ერთ კადრში გადაღებული ჩემს თეატრში ახმეტელის თეატრში და
ძალიან ხარისხიანი ნამუშევარია, როგორც მუსიკალურ მხრივ, ასევე გადაღების კუთხით. გიორგი ძოწენიძე მუშაობდა ჩემი უახლოესი მეგობარი, ოპერატორი ამ ყველაფერზე და ერთ კადრში არის მთელი ვიდეო გადაღებული, დაახლოებით 30 ნახევრიანი ვიდეო არის და ძალიან ეფექტური კადრებით რა. ასე რომ უბრალოდ აი დიდად ესე ვთქვათ არ გამიპიარებია ბრწყალებში ეს ვიდეო რა, აი რაღაცნაირად ესე მხოლოდ ამხოლოდ ვალენტინობას მიუძღვენი. თუმცა ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ჩემი ალბათ ხარისხიანი, ყველაზე ხარისხიანი და ეხლა აღნიშნე რომ აი იანვარში, იანვრის ბოლოს თებერვალში გეკმაოდა რომ სიმღერაზე, ვიცით უკვე. იცი რა, არის კი, სხვა შორის დღესაც ვეცდები რომ შემოგთავაზოთ იმას, რასაც გეკმაო, ზამთარია სიცივიაზე, მინდა რომ გავაკეთო ოღონ ძალიან ჩემეული ვერსია, რომელიც იქნება ასევე პროზაული ნაწილით გაჟღენთილი, ოთარ ჭილაძის პროზა იქნება. თქვენს დღეს გიმღერებთ ოღონ, ნუ ეს იქნება როგორც დემო ვერსია დავარქვათ, რავი, ანუ დაუწყობელი, სულ სხვა სახეს მიიღებს რა თქმა უნდა სტუდიური ჩანაწერი და ვფიქრობ ამაზევე, ძალიან ამაზე კლიპის გადაღებას და